TBC კაპიტალის ორგანიზებით თბილისში უკვე მეორედ ტარდება კაპიტალის ბაზრების საერთაშორისო კონფერენცია, რომელიც აერთიანებს მსოფლიოს წამყვან ფინანსურ ინსტიტუტებსა და კაპიტალის ბაზრების მთავარ მოთამაშეებს საქართველოდან და უზბეკეთიდანაც. 2024 წელს ჩატარებულმა კონფერენციამ აჩვენა, რომ ეს ღონისძიება ერთჯერად ფორმატს ხდებოდა და რეალური პოტენციალი ჰქონდა ჩამოყალიბებული რეგიონალურ პლატფორმად ჩამოყალიბებულიყო ინვესტორებისთვის, ემიტენტებისთვის, საინვესტიციო ბანკებისა და საჯარო სექტორის წარმომადგენლებისთვის. Აი ამ ხედვის გაგრძელება საერთაშორისო პარტნიორების, მათ შორის JP Morgan-ის აქტიური ჩართულობა წლევანდელ უკვე ეს თქვა გაფართოებულ რეგიონალურ ფორმატში. კონფერენციის ერთ-ერთი მთავარი სპიკერი JP Morgan-ის მმართველი დირექტორი სტეფან ვაილერია, რომელიც საქართველოში TBC კაპიტალის მოწვევით ჩამოდის და რომელთანაც რეგიონისა და საქართველოს პოტენციალზე ვისაუბრეთ. სტეფანი ჩვენი ძველი გამოცდილი პარტნიორია, მასთან ძალიან კარგი და მნიშვნელოვანი პირადი და საქმიანი ურთიერთობა გვაკავშირებს თითქმის ყველა ემისიასთან მიმართებით, რაციც კი JP Morgan-ი მონაწილეობს საქართველოში. ამიტომ ნახოთ ინტერვიუ სტეფან ვაილერთან, JP Morgan-ის მმართველ დირექტორთან. ბატონო ვაილერ, ძვირფასო სტეფან, მიხარია თქვენი ხილვა ონლაინ, ჩემთვის პატივია, რომ კვლავ ხართ ჩვენს ეკრანზე და გაინტერვიუებთ. იმედი მაქვს, მალე გნახავთ თბილისში. მადლობა მოწვევისთვის. სასიამოვნოა თქვენთან კიდევ ერთხელ საუბარი. დიახ, მეც მოუთმელად ველოდები მორიგ ვიზიტს თბილისში. დარწმუნებული ვარ, ეს ვიზიტი TBC კაპიტალის საერთაშორისო კონფერენციას Markets International Conference და ემთხვევა თქვენ კვლავ იქნებით ერთ-ერთი მთავარი სპიკერი, მოდერატორი კავკასიის რეგიონის კაპიტალის ბაზრების ყველაზე მასშტაბურ ღონისძიებაზე, რომელიც როგორც მახსოვს, წელს მეორედ ტარდება და უკვე გაფართოებული რეგიონალური ფორმატი აქვს. როგორ ხედავთ TBC კაპიტალის ამ ინიციატივის განვითარებას ნამდვილ რეგიონალურ პლატფორმად? როგორ აერთიანებს ის საერთაშორისო ინვესტორებს, ემიტენტებს, საინვესტიციო ბანკებს და პოლიტიკის გამტარებლებს და რამდენად აძლიერებს საქართველოს პოზიციას გლობალური კაპიტალის ბაზრების რუკაზე? ჩემთვის დიდი პატივი და სიამოვნება ამ კონფერენციაზე კიდევ ერთხელ დაასწრება. მართალი ხართ, ეს კონფერენციის მეორე გამოშვებაა და პირველის წარმატებიდან გამომდინარე წელს მარტში ის კიდევ ერთხელ ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენა იქნება მგონია. ჩვენ JP Morgan-ში დიდი ინტერესით ველით მას. ვიცით, რომ ინვესტორები, პოტენციური ემიტენტები და ბაზრის სხვა მონაწილეებიც მოუთმელად ელიან ამ ღონისძიებას. ვიტყოდი, რომ თავად კონფერენცია ინფორმაციის გაცვლის ძალიან ეფექტური გზაა. ინვესტორები ხედავენ პლატფორმას, რომელიც საშუალებას აძლევს მათ მიიღონ სრული ინფორმაცია საქართველოში და ზოგადად რეგიონში მიმდინარე უახლესი მოვლენების შესახებ. მათ ექნებათ შესაძლებლობა შეხვდნენ როგორც არსებულ, ისე პოტენციურ ახალ ემიტენტებს. ეს საუკეთესო გზაა ქვეყნის რეგიონისა და პოტენციური საინვესტიციო შესაძლებლობების შესასწავლად. ამავდროულად კონფერენციას ესწრებიან ახალი პერსპექტიული ემიტენტები საქართველოდან და სხვა ქვეყნებიდან. ფიქრობ იმ კომპანიებისთვის, რომლებიც ნაკლებად იცნობენ საერთაშორისო კაპიტალის ბაზრებს, ეს ფანტასტიკური შესაძლებლობაა სწავლისთვის, დაკვირვებისთვის, კონტაქტების დასამყარებლად და ასევე იმის შესაფასებლად, შეესაბამება თუ არა საერთაშორისო ბაზრის ტრანზაქციები მათ სტრატეგიას. ასე რომ ეს ძალიან ეფექტური და პოპულარული ღონისძიებაა და მიხარია, რომ TBC მის მეორედ დააორგანიზა. ფიქრობ ეს მომავალში რეგულარულ სახეს მიიღებს. შეგვიძლია უფრო კონკრეტულები ვიყოთ, რას უნდა ელოდოს კონფერენციის აუდიტორია JP Morgan-ისგან წელს? ყველაფერს მუდმივად ამონიტორინგებთ, თან ყველაფერი მუდმივად იცვლება. მე მგონი წუთობრივ რეჟიმშიც კი ფანტასტიკურ დროში ვცხოვრობთ, მაგრამ გაქვთ თუ არა წინასწარ ხედვა იმისა, რა შესთავაზებთ აუდიტორიას? დიახ, ჩვენ მხარს უჭერთ TBC-ის ამ ღონისძიების ორგანიზებაში, ისევე როგორც პირველი კონფერენციის დროს. ჩვენ თბილისში საკმაოდ მაღალი დონის დელეგაციას ჩამოვიყვანთ სხვადასხვა პროდუქტების ჯგუფებიდან. დელეგაციაში იქნებიან გლობალური ეკონომისტები ნიუ-იორკიდან, რეგიონული ეკონომისტები ლონდონიდან, პროდუქტის სპეციალისტები ჩემს მსგავსად, რომლებიც მუშაობენ სავალო კაპიტალის ბაზრებზე და დერივატივებზე. ასევე იქნებიან ეკონომისტები, რომლებიც ფარავენ საქართველოს და ფართო რეგიონს, მათ შორის
უზბეკეთს. ასე რომ ჩვენ წარმოდგენილნი ვიქნებით TBC კაპიტალის მიერ დაგეგმილ არაერთ პანელზე. მოხარულები ვართ, რომ წვრილ შევიტანთ ამ პროცესში. პირადად მე ვიქნები იმ პანელის მოდერატორი, სადაც განვიხილავთ საქართველოს სუვერენულ და ასევე Silk Road ჯგუფის ბოლოდროინდელ წარმატებებს საერთაშორისო კაპიტალის ბაზრებზე. აი, მივედით მთავარ თემამდე. საქართველოს ეკონომიკის ზომის გათვალისწინებით ევრო ობლიგაციების ტრანზაქციების ბოლოდროინდელი ნაკადი განსაკუთრებით ძლიერი იყო, რაც ორი ისტორიული ტრანზაქციით გამოიხატა. ჩვენ ერთად გავაშუქეთ Silk Road ჯგუფის სადებიუტო 400 მილიონი დოლარის ევროობლიგაცია და ბოლო ტრანზაქცია საქართველოს მთავრობის დაბრუნება საერთაშორისო სავალო კაპიტალის ბაზარზე 9 მილიარდიანი ტრანზაქციით. თქვენი პერსპექტივიდან რა იყო ამ ემისიების იმპულსის და მათი წარმატებული აღსრულების მთავარი განმაპირობებელი ფაქტორები? ფიქრობ, აქ რამდენიმე ფაქტორია. გასული წლების განმავლობაში ჩვენ ვიხილეთ აქტივობის ზრდა მთელ რეგიონში, რაც ბაზრის ძალიან ხელსაყრელმა პირობებმა გამოიწვია. ისეთი ემიტენტები, როგორიცაა მაგალითად Silk Road ჯგუფი, ისევე როგორც სხვა რეგიონული მსესხებლები, ხედავენ მიმზიდველ შესაძლებლობას საერთაშორისო კაპიტალის ბაზრებზე გასასვლელად. მართალი ხართ, როცა აღნიშნეთ, რომ ისტორიულად საქართველოს საკმაოდ აქტიურია საერთაშორისო კაპიტალის ბაზრების გამოყენებაში. როცა ვამბობ საქართველოს, აქ ვგულისხმობ საქართველოს მთავრობას, ქართულ კომპანიებს, კორპორაციებსა და ბანკებს. ეკონომიკის ზომასთან შედარებით იმ შესაძლებლების რაოდენობა, რომლებმაც საერთაშორისო განთავსებები განახორციელეს, ძალიან მაღალია. თუ შევადარებთ რეგიონულ მეზობლებს, როგორიცაა მაგალითად სომხეთი, აზერბაიჯანი ან თუნდაც ყაზახეთი, იქ ნაკლები ემიტენტია, ვინც საერთაშორისო ბაზარზე გავიდა. ასე რომ საქართველოს ძალიან ღიაა და ვფიქრობ, ფუნდამენტური მაკროეკონომიკური სტაბილურობაც ძალიან გვეხმარება. ეს ნათლად გამოჩნდა ბოლო სუვერენული ტრანზაქციის დროს. ინვესტორები თავს კომფორტულად გრძნობენ საქართველოს მაკროეკონომიკური გარემოსა და შესაძლებლობების მიმართ. საქართველოს კაპიტალის ბაზარზე აქტივობის ხანგრძლივი ისტორია აქვს, რომელიც ჯერ კიდევ 2007 წელს დაიწყო. თავად TBC კაპიტალი ორივე გარიგებაში წამყვან პოზიციებში და როლში იყო. როგორ შეაფასებდით იმ დამატებით ღირებულებას, რომელიც საერთაშორისო და ადგილობრივი საინვესტიციო ბანკების თანამშრომლობამ მოიტანა საქართველოსთან განხორციელებულ ევროობლიგაციების ტრანზაქციებში? ეს იყო ძალიან სასიამოვნო, პროფესიონალური და წარმატებული პარტნიორობა ჩვენსა და ადგილობრივ ბროკერებს შორის, როგორიცაა TBC კაპიტალი. ჩვენ ყოველთვის აღფრთოვანებულები ვართ TBC კაპიტალის პროფესიონალიზმით. ცხადი არსებობს ადგილობრივი ელემენტები, რომლებიც მნიშვნელოვანია საერთაშორისო ბაზრისთვის. მაგალითად, ადგილობრივი მონაწილეები, როგორიცაა საქართველოს საპენსიო ფონდი, ან სხვა ადგილობრივი ინვესტორები, რომლებზეც წვდომა TBC კაპიტალს აქვს, ხშირად უფრო ეფექტურია, ვიდრე ის, რაც საერთაშორისო ბანკებს აქვთ ადგილზე. წლევანდელი კონფერენცია ფოკუსს ცალსახად აფართოვებს და საქართველოს გარდა უზბეკეთსაც მოიცავს, როგორც გლობალური ინვესტორებისთვის მომდევნო საზღვარს, ეგრეთ წოდებული Next Frontier, JP Morgan-ის პერსპექტივიდან. როგორ აფასებთ იმ შესაძლებლობებს, რომლებიც დღეს საერთაშორისო ინვესტორებისთვის უზბეკეთშია ხელმისაწვდომი და როგორ ხედავთ ამ ქვეყნის გრძელვადიან პერსპექტივებს, განსაკუთრებით საერთაშორისო კაპიტალის ბაზრების კონტექსტში? ეს ძალიან საინტერესო ისტორიაა, როგორც ჩვენთვის, ისე საერთაშორისო ბაზრებისთვის მას შემდეგ, რაც რამდენიმე წლის წინ ხელმძღვანელობა შეიცვალა. ეკონომიკა გაიხსნა და დაიწყო რეფორმების დღის წესრიგი. საერთაშორისო ინვესტორებმა და ჩვენნაირმა ბანკებმა უზბეკეთში უდიდესი შესაძლებლობა დავინახეთ. ჩვენ უზბეკეთში 90-იანი წლების ბოლოდან ვართ ჩართულნი. JP Morgan-ს იქ ოფისი მრავალი წელი აქვს, თუმცა საინვესტიციო საბანკო საქმიანობა რეალურად ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში გააქტიურდა. ხედავთ საერთაშორისო ინვესტორების დიდ ინტერესს. იქ ბევრი ბუნებრივი რესურსია და თან საბანკო სისტემა ტრანსფორმაციას განიცდის. გვყავდა მრავალფეროვანი მსესხებლები, რომლებიც ბაზარზე გავიდნენ. სახელმწიფო საწარმოები, ბანკები, კერძო ბანკები, ასევე სამთავრობო უწყებები, იყო როგორც დოლარის ემისიები, ასევე ადგილობრივი ვალუტის. ასე რომ აქტივობა დიდია, რაც ასახავს ინვესტორების ინტერესს ქვეყნის მიმართ. უზბეკეთი აღმავალ ტრაექტორიაზეა საკრედიტო ხარისხის თვალსაზრისითაც და ინვესტორები ამას აფასებენ. და ბოლოს, JP Morgan-ი არის რეგიონის ევროობლიგაციების ემიტენტების წამყვანი პარტნიორი. საუბრობს იმ იმეიზე,
და ერთადერთი ბანკი, რომელიც საქართველოსთან განხორციელებულ ყველა ევროობლიგაციის ტრანზაქციას ხელმძღვანელობდა. როგორია თქვენი პროგნოზი საქართველოში კაპიტალის ბაზრების აქტივობისა და ზოგადად რეგიონისთვის პროგნოზის თვალსაზრისით მომდევნო წლებში? Please go ahead. Yeah, sure. Thank you. ჩვენ სავარაუდოდ ვნახავთ საბაზრო რეფორმების გაგრძელებას და ინვესტიციების ზრდას საქართველოში და რეგიონის სხვა მეზობელ ქვეყნებშიც. ვფიქრობ, გამოჩნდებიან საშუალო ზომის კომპანიები, რომლებსაც ახლა ვაკვირდებით. ისინი შესაძლოა ამჟამად ძალიან მცირე იყვნენ საერთაშორისო საჯარო ბაზრებზე გასასვლელად, მაგრამ მომდევნო წლებში შესაძლოა მათ ეს შეძლონ. ჩვენ მუდმივად ვეძებთ ახალ კლიენტებს და ეს კვლავ თქვენს პირველ კითხვას ამ კონფერენციის სარგებლიანობას უბრუნდება, რადგან ის ბევრ პოტენციურ ემიტენტს მოიცავს საქართველოსდან და სხვა ქვეყნებიდან. ასე რომ, ბაზარზე ახალი მსესხებლების გამოჩენას უნდა ველოდოთ. ვარაუდობ, რომ თუ მაკროგარემო შენარჩუნდება ან გაუმჯობესდება, მთელ რეგიონში ემისიების რაოდენობა გაიზრდება. JP Morgan-ს ხანგრძლივი ისტორია აქვს საქართველოში და პოსტსაბჭოთა სივრცეში. ჩვენ მოხარულები ვართ, რომ ამ პროცესში გადამწყვეტ როლს შევასრულებთ. So, thank you so much and დიდი მადლობა და მომავალ შეხვედრამდე და იმედია ეს შეხვედრა უკვე პირისპირ იქნება და გვექნება დრო კვლავ ვისაუბროთ საქართველოს რეგიონისა და მსოფლიო ბიზნეს საზოგადოებისთვის. დიდი მადლობა ძვირფასო შტეფან. so much, dear Stefan. მადლობას გიხდით შესაძლებლობისთვის და მოუთმელად ველი თქვენს ნახვას თბილისში. ნახვამდის. ნახვამდის.